სამთაგანვე ქვაბსა მისვლა და მუნით არაბეთს წასვლა. ამ საქმესა დაფარულსა ბრძენ დიონოს გააცხადებს, ღმერთი კარგსა მოავლინებს, აც ბოროტსა არ დაბადებს, ავსა წამერჩია მოკლებს, კარგსა ხანგრძლად გააკვლადებს, თავსა მისსა უკეთესსა უზადო ხობს არაზადებს. ფრიდონისით გაემართნეს იგი ლომნი, იგი მზენი, თანა მიხავს პირიმზისა ქალი მჭვრეთთა ამაზრზენი, კიდავს ბროლსა ყორნის ბოლო დაწყობილი დანათხსენი, მუნ ბალახშსა აღშვენებდეს სინატიფე სინაცენი. იგი მზე უჯდა კუბოსსა და ეგრე არონინებდეს, მინადირობდეს ნადირსა მუნ სისხლსა დაადინებდეს, სადაცა დახვთის ქვეყანა ჭვრეტელთა მოალხინებდეს, მოეგებნიან, სწნობნიან, აქებდეს, არაგინებდეს. მას გვანდეს, თუმცა სამყაროს მზე უჯდა შუა მთვარეთა, იარნეს დღენი მრავალნი ლახთა ბრძნათ მოუბარეთა, შიგან მათ დიდთა მინდორთა ყოვლგნით კაცს მიუმხვდარეთა, სად ყოფილიყო დარიელ მიხვდეს მის კლდის აარეთა. დარიელ ბრძანა, მე მმართებს დღეს თქვენი მასპინძელობა, მუნ მივალ სადავ ყოფილ ვარ მჭირდა სადამდის ხელობა, მუნ გვიმასპინძლოს ასმათმან მას უცხო რცისა ხმელობა, მერო მეგიწყნი ტურფათა აქოთლარისა ჭრელობა. მივიდეს შიგან გარდახდეს ქვაბსა მას დიდთა კლდეთასა, ასმათ სუც ხორცი ირმისა იქნს მასპინძლობა კვეთასა, ამხანაგობდეს ლაღობდეს წასვლასა მათ საქმეთასა, ღმერთსა მადლობდეს შეცვლასა ხინათ ჭირისა დღეთასა. მოიარეს ქვაბოვანი, თამაშობდეს მხიარულნი, პოვნეს იგი საჭურჭხლენი ტარიასგან დაბეჭდულნი, ვერცა ვისგან დანათვალნი, ვერცა ვისგან შეგებულნი, არიტყვიან არა გვაქვსო იგამისთვის გულნაკლულნი. უბოძა ტურფა მრავალი მათ მათი შესადარები, კვლა ფრიდონისნი აავსნა სპახვა თუ სპასალარები, აივსო კაცი ყველაი მაშინ მათ თანანარები, მაგრა ძეს რომ ესაჭურჭლე გვანდა კაც დაუკარები. ფრიდონს უთხრა, ვალი შენი ჩემგან ძნელად გარდიხდების, მაგრა თქმულა კარგის მქმნელი კაცი ბოლოთ არ წახდების, აც საჭურჭლე რაზომიცა აქაძეს და ანიდების, შენი იყოს ყველა კაი, შენ წაიღე ვითაკ ხვდების. ფრიდონმ დაბლად დაყვანისა კადრა მადლი მეტისმეტი, მე მეფეო რად გგონი ვარ უჭკუღო და აქრე რედი, მტერი ყოვლი ჩალად გიჩანს ვინ მცა იყო ვითაკეტი, ჩემი ხინი მუნამდისა ვიდრე ვიყო შენი მჭვრეტი. ფრიდონ კაცნი დააბრუნა მოსასხმელად აქლემისად, სახლსა მისსა მისაღებლად მის ყველასა საჭურჭლისად, აც მუნითცა გაემართნეს არაბეთით მიულად გზისად, ავთანდილ აგალეული შესაყრელად მთვარე მზისად. მიხვდეს არაბთა საზღვარსა რავლეს მრავალი ხანები, დახვდა სოფლები ციხები ხშირ-ხშირად თანის თანები, მუნში გამყოფსა ემოსა ტანსა ლურჯი და მწვანები, ავთანდილისთვის ყველაი ცრემლითა არსნაბანები. დარიელ კაცი გაგზავნა წინაშე როსტამ მეფესა, შესთვალა გკადრებ მეფეო სურვილთა სიეფესა, მე მოვალ მეფე ინდოთა დარბასსა თქვენსა სეფესა, გ
გიჩვენებ ვარცსა გოგობსა, უფრჩნევსა მოუკრებეს. მაშინ თქვენ ჩემი გეწყინა ნახვა მიწისა შენისა, ცდა შეპყრობისა ავიქმენ შემოტევება ცხენისა, მე შენთა სპათა ვაჩვენე ნიშანი რამე წენისა, დავხოცე მონა მრავალი მსახური სრისა თქვენისა. აც ამათ მოვალ წინაშე დავყარენ ჩემნი გზანია, შემინდოთ რაცა შეგცოდე, ხმნეთ გაცხრომისა გმანია. ცხვენი არა მაქვს, მოწმობენ ფრიდონ და მისნი ხმანია, ოდეს ცხონად თქვენი ავთანდილ მე თქვენთვის მომიტანიე. რა მიუვიდა მეფესა მახარობელი ჟამისა, ვით გაეხარნეს ვერიტყვის ენა ერთისა წამისა, თინათინ სღაცთა ემატა ელვა შუქისა სამისა, ბროლსა დალალსა აშვენებს მუნ ჩრდილი წარბწამწამისა. დაბლაქსა კრეს და გაისმა სიცილით ქართქარებისა, ლაშქარნი რბოდეს მიდამო ქმნას წად და მატკერებისა, დაიწყეს მოსხმა ცხენისა მოღება უნაგრებისა, შესხდა სიმრავლე მოყმისა მკლავ ფიცხელ გულმაგრებისა. მეფე შეჯდა გაეგებნეს თავადნი და სრულად სპანი, ვისცა ესმის მოვიდიან მას წინაშე სხვაგნით სხვანი, ყველა კაი ღმერთსა ჰმადლობს გაამაღლეს მათნი ხმანი, თქვეს ბოროტსა უმხოფო კეთილნია შენთვის მზანი. რა ერთმან ერთი აუჩნდა მიგებულ მოსაგებავთა, ავთანდილ ეტყვის დარიელს სიტყვათა დანაზებავთა, აგერა ხედავთ მინდორთა ტვერითა შენახებავთა, ამათ მედების სახმილი გულსა ეცხელა ებავთ. ისია ჩემი გამზრდელი და თქვენ და მოგებებულა, იქი ვერ მივალ მრცხვენიან გულსა სახმილი დებულა, ჩემად არაკად სულდგმული კაცი არ გაწბილებულა, რასაცა მიზავთ თქვენიცით ფრიდონ თქვენთან ახლებულა. ტარიელ უთხრა კაქსა იქ შემ პატრონისა გრძალოსა, აც დადეგ იქი ნუმოხვალ იქ მცა უჩემოდ ხალვასა, მე მივალ უთხრობ მეფესა შენგან თავისა მალვასა, ვეჭ ღმრთითა ადრე შეყარო მზესა მას ტანა დალვასა. მუნ დადგა ლომი ავთანდილ, დაიდგა მცირე კარავი, ნესთან დარეჯან მუნ ვედგას იგი ამ წრეთთა მზარავი, მისთა წამწამთა ნიავი ქრის ვითა ქარი არავი, წავიდა მეფე ინდოთა მისრული მიუპარავი. ფრიდონ წახვა განაღამცა გავლეს ველი დიდ სახალსა, ცნა მეფემ ამ ტარიელი მარტო მოვა მოხრისტანსა, გარდახტა და თაყვანისა მას უკატრსა ლომებრჯანსა, ზდებს პატივსა ინდოთ მეფე მართ მამისა შესაგვანსა. დარიელცა თაყვანისა მივაკოცნათ სასალამოდ, მეფე ყელსა აკოცებდა მართ ბაგისად ასა ამოდ, გაგურვებით ეუბნების არის მისგან სათამამოდ, შენ მზე ხარო შენი გაყრა არის დღისა შესაღამოდ. გაეკვირვა მეფემ მისსა თვალადობა სიტურფესა, პირსა უჭვრეტს გაგურვებით უქებს მკლავთა სიალფესა, კვლა ფრიდონსა უსალამა თაყვანისსა მან მეფესა, მას მეფესა ავთანდილის ნახვისათვის მოსწრაფეს. მეფე ტარიეს ქებასა დაკრთების დაეღონების, ტარიელ ეტყვის მეფეო აც გული შენ გემონების, მიკვირს თუ ეგრე სიკეთე თქვენ ჩემი რად გეგონების, რადგან ავთანდილ შენია სხვა რადვინ მოგეწონების. ნუ გიკვირს მისი ვერნახვა და დაყოვნება ხანისა, მოდი და დავსხვდეთ მეფეო ამოაკორდი მწვანისა, კადრო მიზეზი მისისა თქვენს წინა ვერ მოტანისა, ვიაჩ რასმე და აწმმართებს მოთხოვნა მეფარმანისა.
დასხდეს მეფენი, მოადგა გარე სიმრავლე რაზმისა. დარიელს პირსა ციმციმი ათქს უნათლესი ბაზმისა. ჭრედა ახელებს მჭრედელთა ყოფა ქცევისა და ზმისა. დაუწყოთ ხრობა მეფესა სიტყვისა ბრწნად ნაკაზმისა. მეფეო, თავი მემცრობის მე მისადმო სახსენებლად, მაგრამ მოსხული თქვენს წინა ვარ შემომხვეწლად მქენებლად. თვით იგი იაჩს, რომელი ჩანს მზერ შუქთა მფენებლად, ვინ არის ჩემად სინათლეთ დაბნელთა გამათენებლად. აწამას კადრებთ ორნივე ხვეწნით და შემუდარებით, ავთან დილ დამდვა წამალი მისგან თავისა დარებით. დავიწყდეს, რომ ეპატიჟნი სჭირდეს ჩვენ თავე დარებით. არ გაწენ გრძელი ამბავი არს ჩვენგან მიუმხვდარებით. თქვენთა უყვარს ერთმანეთი ქალი მას და იგი ქალს. ვით ვიგონებს საბრალოსა ტირალსა და ფერნამკრთალსა, მუხლმოყრილი გიაჯები ნუღარ აწვევ ამათალსა, რომ მისცეთ ქალი თქვენი კლავ მაგარსა გულფიქალს. ამის მეც არ ასკადრებ, არ მოკლესა, არც აგრძელსა. ამოიღო ხელმანდილი, მოინასკვა იგი ხელსა, ადგა მუხნი დაუყარნა იაჯების სვითა მზრდელსა. გაუკვირდა ყოლსა კაცთა მის ამბისა მომსმენელსა. რატარიელ მუხლმოყრილი ნახა მეფე შეუზარდა, შორს უკუდგა, თაყვანისცა ქვე მიწამდის დაუარდა. მოახსენა ხელმწიფეო, ხინი ყოვლი გამიქარდა, თქვენ მან აგრესიმ დაბრემა ნახვა თქვენი ჩამატარდა. ვითეგების რაც აქ წადდეს, რომე კაცი არ მოგთმინდეს, ანუ მშურდეს ქალი ჩემი საკლავად და ტყვეთცა გინდეს. გებრძანამცა სახლით თქვენით, ცრემლი არცა მაშინ მდინდეს. სხვა მისებრი ვერაპოვოს, ცათამდისცა გაცაბრინდეს. მე სიძესა ავთანდილის უკეთესსა პოვებ ვერა, თვით მეფობა ქალსა ჩემსა მივეც, აქვს და მას ეფერა. ვარდი ახლა თიფურჭნების, მე ყვავილი და მებერა. რამცა ყადრე შეცილება, რასა ოდენ იგი ჯერა. თუ შეგერთო ერთი მონა, თქვენთვის არცა მაშინ მშურდა. ვინ მცაკ კადრა შეცილება, უშმაგო მცა ვინ მოგმდურდა. თუ ავთან დილ არ მიყვარდა, ასრე მისთვის რად მომსურდა. დია ღმერთო, წინაშე ვარ, ესე ჩემგან დადასტურდა. რატარიელ მეფისაგან ესე სიტყვა მოისმინა, დადრკა, დაბლათ ეთაყვანა, პირსა ზედან დაეფინა. კვლავ მეფემან თაყვანისა წამორეულო წადგა წინა. ერთმან ერთი მოიმადლეს, მართ ერთსაცა არ ეწინა. ფრიდონ შეჩდა, ავთანდილის მახარობლად გაექანა. ესთან დიდი სიხარული გაეხარნეს მასცა განა. წავიდა და წამოუძღვა, მოიყვანა, მოხვათანა, მაგრა ირცხვის მეფისაგან შუქი ბნელად მოევანა. მეფე ადგა, მოეგება, ღრმა გარდახდა რა მივიდა. ხელთა ჰქონდა ხელმანდილი, პირსა მითა იფარვიდა. მზე ღრუბელსა მოჰფარვოდა, ქუშდებოდა, ვარცა ზვრიდა. მაგრამ მის საშვენებასა რამცავითა დაჰფარვიდა. მეფე კოცნას აღლამობდა, აღარა ცრემლის დენიან. ავთან დილ ფეხრთა ეხვევის, შუქნი ქვედა უფენიან. უბრძანა, ადეკ ნუ ირწყვი, შენ ზნენი გამოგჩენიან. რადგან მერჩიო, ნუ მერწყვი, გაე რასაღა ქრწყვენიან. მოეხვია, გარდუკოცნა მას პირი საარე მარე. დამივსეო ცეცხლი ცხელი, მაგრა წყალი არე მარე. ვინ გიშერი დააჯოგა და წამწამი არე მარე. გვალე შეკხრი ლომო მზესა, თავი მისკე არე მარე.
მეფე ყელსა ეხვეოდა მას ლომსა და ვით გმირსა. ახლოს უზის ეუბნების, აკოცებს და უჭვრეთს პირსა, იგი მზე და ხელმწიფობა ასრე მიხვდა ვითა ღირსა. მაშინ ლხინი ამოარის, რა გარდიხდის კაცი ჭირსა. ყმა მეფესა მოახსენებს, მიკვირს სხვასა რადრას ბრძანებ. რადარ გინდა ნახვა მზისა, ანუ რადღა აგვიანებ. მიეგებ ვიმხიარული, სახსა თქვენსა მოიყვანებ. შემოიმოს შუქთა მისთა, ნათლად გარე მოივანებ. ტარიელსა მოახსენა, შესხდეს ქალსა მიეგებნეს. მათ სამთავე გოლიათთა, მზისა ფერად ღაწნი ღებნეს. მიხვდეს მათსა საწადელსა, იგი პოვეს რაცა ძებნეს. ხელი ხადეს ხრმალთა მათთა, არა ცუდად წელთა ებნეს. მეფე მან ქალს უსალამა, მან შორით გარდა ხდომილმა. დაუყნა თვალნი ელვა მან, მისთა ღაწვთაგან ქრთომილმან. გამოეგება აკოცა კუბოსა შიგან ჯდომილმან. დაუწყო ქება მეფემან, თვით ვერა სვერმი ხდომილ. ეტყვის მზეო, ვითა გაქო, ნათელო და დარიანო. შენთვის ხელნი გონებანი, არა ცუდა დარიანო. მზიანო და მთვარიანო, ეტლად რაო დარიანო. თქვენ საჭვრეტლად აღარ მინდით, არ ვარდნო და არიანო. გაჰკვირდეს ყოვნი მხედველნი, მისთა ელვათა ფენას. ვით მზემან დაყვნა მწვრეტელთა, თვალნი ნათლისა ჩენასა. მისგან დამწვარნი, მის ცნიან გულნი ჭვრეტითალ ხენასა. სითცა გამოჩნდის, იქმოდეს ჯარნი მუნითკენ რბენასა. შინაწავიდეს ყოველნი, შესხდეს თავისა დარებად. ქონდეს შვიდნივე ნათობნი, მის მზისა დასადარებლად. არ მიიხდომი სიტურფე, არს მათგან მიუმხდარებლად. ადრე მივიდეს მეფისა, სახლად საყოფად არებად. შევიდეს ნახეს თინათინ, მწვრეთთა მიმცემი ჭირისა. სკიპტროსა გვირგვინოსასა, შვენოდაც მაპორფირისა. მოსრულთა პირსა შეადგა, ელვა მისისა პირისა. შევიდა მეფე ინდოთა, იგი მზე მსგავსი გმირის. ტარიელ და ცოლმან მისმან ქალსამ დაბლათ უსალამეს. მოეგებნეს აკოცეს და საუბარი დაამეს. იგი სახლი გაანათლეს, არ ნათელი შეაღამეს. ბროლ ბალახში გააღაწვეს და გიშერი აწამწამეს. თინათინ ზე დააწვივნა ტახტსა მეფეთა ზედას. ტარიელ უთხრა, შენ დაჯე, სადიან ბრჭესა ბრჭეთასა. დღეს ტახტი შენი შენ გმართებს, მეტად ყოველთა დღეთასა. მე ლომი ლომთა დაგისვა, გვერდსა შენ მზესა მზეთას. ორთავე ხელი მოჰკიდეს და დასვეს ტახტსა თავის. გვერდსა დაუსვეს ავთანდილ, სურვილსა მოეკლავისსა. უნახავსა და ნახულსა, ჟობს ყოვლსა სანახავისსა. ნუეჭ ბიჯნურთა მათებრთა, ნუცა თუ რამ ინს დავის. ქავსა შესწყბა, გაუკვირდა ავთანდილის გვერდსა ჯდომა. ფერი ქრთა და გაუფიცხა, შედა გამო გულმან ქრთომა. მეფე ეტყვის, შვილო, ჩემგან გაქვს სირცხვილი თურა ზომა. ბრძენთა უთქვა სიყვარული, ბოლოდ მისი არ წახდო. აცშვილო, ღმერთმან თქვენ მოგცეს ათას წელ დღეთა გრძელობა. სვეს ვიანობა, დიდობა, კვლაჭირთა გარდუხდელობა. ცამცანუ შეგცვლის, მოგხვდების თვით მისებრ შეუცვლელობა. თქვენით ხელითა მეღირსოს მიწათა შემომღრელობა. მართ მეფემან სპათა ბრძანა ავთანდილის თაყვანება.
ესიაო მეფე თქვენი, ასრე იქმნა ღმრთისა ნება. დღეს ამას აქვს ნახტი ჩემი, მე სიბერევითას ნება. ჩემად სწორად მსახურობდით, დაიჭირეთ ჩემი მწნება. ლაშქარნი და დიდებულნი დათრკეს, დაბლათ ეთაყვანეს. მოახსენეს, მიწად ვექმნეთ, ვინცა მიწად მიგვიყვანეს. მორჩილ ქმნილნი დაგვადიდნეს, ურჩნი მკვდართა დაგვაგვანეს. მტერთა მკლავნი შეაწუნტნეს, გულნი ჩვენნი აგულვანეს. დარიელცა უთხრა ქებით, იმედისა გადიდება. ქალსა ეტყვის, შემიყრიხართ, აღარ აქწვავს ცეცხლთა დება. ქმარი შენი, ძმა ჩემი, ეგრევე მწაც თქვენი დება. ორგულთა და შემცილეთა, თქვენთა მევქმნა.